მოგესალმებით, დია ჯიზე. რეპერი გიორგი პავლიაშვილი იგივე მასტერი ახალ სიმღერას დუბაიში მომუშავე ქართულ გოგონებს უძღვნის, რომლებიც მისი თქმით იქ სხეულით ვაჭრობენ. ამის შესახებ მან მცირე ხნის წინ ფორტუნასთან ინტერვიუში ისაუბრა. ამ ინტერვიუს გამო მასტერს ბევრი კრიტიკა ხვდა წილად. ის ამბობდა: ბევრი გოგო ვიცით თბილისში ინსტაგრამ ვარსკვლავები, რომლებიც დუბაიში მუშაობენ სხეულით. ვცდილობ ამ გოგონებს გავერიდო, თუმცა ვიზუალურად კარგები არიან და შინაგანად გული გწყდება რატო. მაგრამ რომ უყურებენ ერთმანეთს კარგად, რომ ცხოვრობენ თვითონაც უნდებათ. მოკლედ ვცდილობ ასეთ გოგოებს გავერიდო, მაგრამ ამით იმას არ ვამბობ, რომ მე ანგელოზი ვარ. მასტერი ამავე ინტერვიუში აღნიშნავს, რომ მის გვერდით იქნება გოგონა, რომელსაც შესაბამისი დოსიე არ აქვს. ინტერვიუ ქალთა ჯგუფებში ფართოდ განიხილეს და ის მწვავედ გააკრიტიკეს, რის შემდეგაც, როგორც ჩანს, მასტერმა ახალი სიმღერის დაწერა გადაწყვიტა სახელწოდებით „დუბაი“. სიმღერაში მასტერი ეხება იმ ადამიანებს, რომლებმაც ის გააკრიტიკა, ასევე გოგონებს, რომლებიც დუბაიში დადიან, და მოუწოდებს, რომ წავიდნენ შეიხთან და ვერასდროს დაემსგავსებიან ირინა შეიქს. რაც შეეხება მასტერის საოცნებო გოგოს, ის ამბობს: ძალიან მარტივი ადამიანები მიყვარს, როცა გოგოს კითხავ კინოში წავიდეთ, თუ უნდა რომ წამოვიდეს, უნდა დამთანხმდეს. ბოლო დროს ძალიან თავმოყარე გავხდი და ვფიქრობ, რომ გოგონების მიდგომა ძალიან დამღლელია. გულწრფელობა მიყვარს, ასევე მომწონს, როცა ადამიანს რაღაც საქმე აქვს და ის მოსწონს. ძალიან ხშირად ვუსმავ გოგონებს ამ კითხვას: ოქროს თევზი რომ მყავდეს, რას თხოვდი? ჩემმა ყოფილებმა ეს ინტერვიუ რომ წაიკითხონ, აუცილებლად ეცნობათ ეს კითხვა. დედას ფიცავარ 95% ამბობს რავიაბა, 5% კი თავს იმართლებს. 31 წლის ვარ, მამაჩემი ყოველ დღე მეუბნება, ცოლი მოიყვანეო. მე კი არც კი ვფიქრობ, როდესაც ქორწილში დაკპატიჟებთ, ზუსტად გეცოდინებათ, რომ მე ის გოგო ძალიან მიყვარს. 31 წლის ვარ და ორი გოგოსთვის მითქვამს მხოლოდ, რომ მიყვარდა. ჩემს პირველ შეყვარებულს მესამე შეხვედრაზე ვუთხარი: მგონი მიყვარხარ მეთქი. ყოველთვის ვაანალიზებ, ვისთან რა ურთიერთობა მაქვს. მინდა ერთგული ვიყო და ამაზე ვმუშაობ, მაგრამ ძალიან რთულია. შეყვარებულის შორს რომ ყავდა, ეს კარგად არ გამომივიდა. ჩემი თავი მეც მაინტერესებს ამ მხრივ, რამდენად შევძლებ? ამბობს რეპერი მასტერი ფორტუნასთან ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერა და არხირათ არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.